საგაზაფხულო სესიის რიგგარეშე სხდომაზე ფრაქცია საქართველოს პატრიოტების და სოციალ-დემოკრატების ინიციატივით კინორეჟისორ გიორგი დანელიას ხსოვნას პატივი მიაგეს. დეპუტატმა ადამ არშანიამ კოლეგებს მიმართა და მოუწოდა წუთიერი დუმილით კინორეჟისორისთვის პატივი მიეგოთ. ადამ არშანიას ინიციატივას დაეთანხმა ვიცე-სპიკერი გია ვოლსკი. კინორეჟისორი გია დანელიამ მძიმე ავადმყოფობის შედეგად 88 წლის ასაკში გარდაიცვალა. ძვირფასო კოლეგებო, უფრო მნიშვნელოვანი გავაკეთოთ, ვიდრე ეს პროცედურული ეგრეთ წოდებული ომები. შესანიშნავი ადამიანი, წინვალე, გამოჩენილი კინორეჟისორი, ჩვენი საამაყო მამულიშვილი, ბატონი გიორგი დანელია გარდაიცვალა. მოდით, მივაგოთ პატივი მის ნათელ ფსოვნას. არა, პროცედურაა ეს და ვფიქრობ, რომ სწორი იქნება, თუ მივაგებთ. Patrick, did you not look up at the moment?